მოდი ბატონო დავით, ვისაც ხაშლამა და არტალა უყვარდათ ამ ქვეყანაში აღარ არიან. ხაშლამის ცოტა შემოახლა. ხაშლამის ცოტა გემო კი არა, მაგარი გემო უნდა გქონდეს ხაშლამის. მაგრამ არტალა. ხაშლამა მკერდის ხორცის განაკეთება. მოდი, ვინც რომ არ არიან, მიაგებოს. ამინ. იმ ქვეყანაზე თქვენ პაპებს, მამებს, ვინც წასულები არიან, ვინც ცოცხლები ყავთ, ღმერთმა დიდხანს გიცოცხლეთ. აჰა. შენც ისა ქენი. ჩვენ წინაპრებს. იმათი მოგონილია და იმათი კერძია. მოდი ესე ვთქვა და გაუმარჯოს. იმ ქვეყანაზე მიაგებოს. ცოცხლებო თქვენ გაგიმარჯვოთ, ჩვენ გაგვიმარჯვოთ, კარგად ვიყოთ. და ღმერთმა ესეთი რაღაცა ცხოვრებაში არ მოგვაკლოს. ეგრე არ იყოს, მაგრამ ქოდი მოიხელო, გაურჯულოსავით აზი. ეხ. ამინ. აი ეს იყო არტალა ფშრალად, მწვანელითა და ნიორით. მოდება გავშიჭოთ. ვაფშე რა გემრიელია. ამას არც მწვადი შეედრება და არც არაფერი, ჰა? როგორია? მაგარია. ამითი გამოგვეჯდომეთ მეგობრებო, ეს გააკეთეთ რა და მაგრა ისიამოვნეთ. არ გამბრძანდებოდეთ შემდეგ ვიდეომდე.